ერთი შეცდომით გახსნილი ფაილი საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ Disney-ის მთელი შიდა სამზარეულო აღმოჩენილიყო საჯაროდ ინტერნეტში. დღევანდელ Cyber Minute-ში ვსაუბრობთ 2024 წლის ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ შემთხვევაზე, Disney-ის ლექის ინციდენტზე. ყველაფერი დაიწყო ძალიან მარტივი ტყუილით. Disney-ის ერთ-ერთი თანამშრომელი წამოეგო ფიშინგის ანკეს და ჩამოტვირთა და გახსნა მავნე კოდის შემცველი ფაილი. შედეგად ჰაკერებმა მოიპოვეს წვდომა ადმინ აკაუნტებზე და ხელში ჩაიგდეს Disney-ის მთელი შიდა მიმოწერა. Disney-მა მაშინვე დაიწყო ზომების მიღება, წვდომების ჩაკეტვა, უსაფრთხოების სხვადასხვა კონტროლების დანერგვა, თანამშრომელთა ცნობიერების ასამაღლებელი კამპანიების დაგეგმვა, თუმცა ზარალი იყო გამოუსწორებელი, მათ შორის როგორც ფინანსური, ისე რეპუტაციური. თქვენი კომპანიის უსაფრთხოება ზუსტად ისეთივე ძლიერია, როგორც თქვენი ყველაზე დაუცველი თანამშრომლის კომპიუტერი და მისი კიბერშეგნება. ეს იყო Cyber Minute, Disney-ის ინციდენტი. მნიშვნელოვანი გაკვეთილი ბიზნესისთვის.